ქართული ოსნების თავმჯდომარე მოითხოვა ეკლესიაში არსებულ თემებს ტაბუ მოხსნოდა და საზოგადოებისთვის პატრიარქის კრიტიკა მისაღები გამხდარიყო. უმრავლესობამ სხვადასხვა თანამდებობებზე ეკლესიისა და პატრიარქის მოძულეები აირჩია. ხელისუფლებამ ღირსებისა და ზნეობის დამცველები ბნელება და მარგინალება შერაცხა. აქვე არ შემიძლია დიდი მადლობა არ გადაუხადო გიორგი კვირიკაშვილს ეკლესიისა და პატრიარქის ერთგულებისთვის, თავგანწირვისთვის და სიყვარულისთვის. მინდა მიმართო უმრავლესობის ლიდერებს. ვიცი და ვგრძნობ, როგორ დისკომფორტს განიცდით ჩემი განცხადებების და სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით ჩემი პოზიციების გამო. ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება დღეიდან მოგიხსნათ ეს უხერხულობა. ვტოვებ ქართულ ოცნებას და საპარლამენტო უმრავლესობას და ვრჩები და მოუკიდებელ დეპუტატად. მიზეზი ბევრია, ბოლოს განვითარებული მოვლენები და იყო ბოლოს ათი რაი გადაწყვეტილება მიიღეთ. იყო ბევრი მიზეზი, რომლის გამოც მივიღე ეს გადაწყვეტილება. აი სამომავლო დანარჩენს მე ყველაფერს მოგახსენებ. ყველაფერი თქვი, მე მგონი დანარჩენს. საკითხები არ გიჩვენება ყურა. ყველაფერს ვიტყვი, ცოტა ხან თუ დამაცდით ეს. მე გეტყვით ყველაფერს.